რა არის აგრესია, რა არის ნეგატივი, რა არის ძიმე, ცუდი ემოციები, რა არის ბრაზი, მოკლედ ყველაფერი ის რისი ძალიან გვეშინია ხოლმე ადამიანებს. როგორც ეზოთერულად, ასევე ფსიქოლოგიურად, როგორ ხედავთ აგრესიას, კარმული კუთხით აგრესიას და ფსიქოლოგიური კუთხით აუცილებლად უნდა ჩავრთოთ. ეს არის ძალიან გვეშინია ჩვენივე ნეგატიური და მძიმე და ცუდი ემოციების, ბრაზის, აგრესიის, სოციუმშიც ეს არ არის მიღებული მაინც და მაინც და სწორიც არის იცით, იმიტომ რომ ყოველთვის როცა არის აგრესიული ადამიანი თუნდაც ხვის მიმართ არასოდეს არ არის ხოლმე ესე ხშირად განკუთვნილი კონკრეტული ადამიანის მიმართ, ვის მიმართაც ვავლენთ ხოლმე აგრესიას. როგორც წესი ეს ჩვენში არის, ჩვენი პირადი პრობლემები არის ყოველთვის, რომელიც იწვევს მერე აგრესიას და უბრალოდ ვისვრით ესე აბსოლუტურად გაუაზრებლად, ხომ? ამიტომ სოციუმში აგრესია არც პრაგმატული არ არის, არც სწორი არ არის და კონკრეტული ადამიანები შეიძლება იყვნენ უფრო მაპროვოცირებლები იმ ჩვენი ტრამვების, ვიდრე რეალურად თქვათ, მაინც დამნაშავეები, ხომ? კონკრეტულ შემთხვევაში მე არც ვამართლებ აგრესიას და არც მე უფრო ვფიქრობ, რომ საჭირო არის ამაზე საუბარი უფრო ეზოთერულად, ხომ? რა არის თვითონ ეს აგრესია, საიდან მოდის და როგორ უნდა გავუმკლავდეთ მას? პირველ რიგში მე რასაც ვაკვირდები ხოლმე, ხშირად უფრო შიში გვაქვს, როგორც საკუთარი აგრესიის მიმართ, ასევე აგრესიული ადამიანების მიმართ. ამ დროს რა არის ახლა არაცნობიერად, რო შევხედოთ აგრესიის გამოწვევი მიზეზი. რაც უფრო აგრესიული ადამიანი, რაც უფრო ან ჩვენ ვართ ძალიან გაბრაზებულები, სიამდვილეში ძალიან დიდ კიბილს განვიცდით, იმ ზონაში ძალიან დიდ შიშს განვიცდით და ეს არის როგორც თავდაცვითი პროგრამა, აგრესია, რომ დავიცვათ რაღაც ტრაუმისგან თავი. კარმულ ასტროლოგიაში აგრესია ყოველთვის უფრო, ესეთ კარმულ ასპექტებთან მე სიღრმისეულ ქვეცნობიერ აგრესიას გეუბნებით ეხლა და არა უბრალოდ ვიღაცას რო გავლანძღავთ და გავბრაზდებით. მე გთავაზობთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ხედვას. ეხლა მე ესე ეგზისტენციალურად ან ისტორიულად თუ ფსიქოლოგიურად თუ ფილოსოფიურად ზოგად აგრესიაზე არ ვილაპარაკებ, უფრო კონკრეტულად აგრესიის და ნეგატივის ემოციაზე მინდა საუბარი. წარმოიდგინეთ, რომ რელიგიაში სულ გვასწავლიან, რომ არსებობს ბოროტება და სიკეთე, რომ არის ეშმაკეული და არის ნათელი ძალები, ხომ? და სიამდვილეში ეზოთერული ხედვით როგორ ხედავს ეზოთერიკა ამ ეშმაკეულს, ნეგატივს და შემდეგ. რაც უფრო ჩვენ რაღაცა ძალიან გვიყვარს, მით უფრო ჩვენში წარმოიქმნება მისი დაკარგვის შიშა. და შემდგომ უკვე პრობლემა ხდება ის, რომ დაკარგვისას ჩვენ გვაქვს ძლიერი ნეგატიური